რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება, განვაგრძობთ გამოშვებას. კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის ლიდერმა ნინო ბურჯანაძემ ბათუმელებს მერობის კანდიდატი, პროპორციული სია და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინა. პარტიის სახელით ქალაქის მერობისთვის ბიზნესმენი მუნვარ ბერიძე იბრძოლებს. ის პირველი ნომერი ასლან აბაშიძის მთავრობის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ეკონომისტი გიორგი ცინცქილაძეა. დროა მოვაწესრიგოთ ქვეყანა, ამ ლოზუნგით პარტიამ ადგილობრივი თვითმმართველობის წინასაარჩევნო კამპანია აჭარიდან დაიწყო. დღესვე ნინო ბურჯანაძემ რეგიონის ხუთივე მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატები დაასახელა. კოალიცია ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია მოსახლეობას კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას, ინფრასტრუქტურის განვითარებას, ქვეყნისა და ეკონომიკის წინსვლას პირდება. ჩვენთვის უმთავრესია, რომ მოვაწესრიგოთ ბათუმი, მოვაწესრიგოთ რაიონები, აჭარის, მთელი საქართველოსი, მოვაწესრიგოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი პროგრამა ნამდვილად უზრუნველყოფს ამას, მაგრამ მარტო პროგრამა არ არის მთავარი და ესე ვთქვათ საფუძველი წარმატებისა, მთავარია ისეთი ადამიანები, რომლებთაც აქვთ კომპეტენცია, გამოცდილება, უნარი, ადამიანები, რომლებიც არიან კეთილსინდისიერნი, რომ ამ პროგრამის შესრულებაში ხელმძღვანელობა გასწიონ. სწორედ ასეთი ადამიანები დავასახელეთ ჩვენს კანდიდატებად. ჩვენი მთავარი სლოგანია სამართლიანობა ყველგან და ყველასათვის. ის რაც ამდენი წლების განმავლობაში მოსახლეობამ ვერ მიიღო თავისი დაპირება, ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის და დიდი რეალური შანსი გვაქვს, რომ გავიმარჯვებთ.